საქართველოს სასჯელ აღსრულების პრობაციისა და იურიდიული დახმარების საკითხთა სამინისტრო პატიმრის გარდაცვალების ფაქტს ადასტურებს და მსჯავრდებულის გარდაცვალებასთან დაკავშირებით ღრმა მწუხარებას გამოხატავს და განცხადებას ავრცელებს. მიმდინარე წლის 5 ივლისს სასჯელ აღსრულების სისტემაში უეცრად გარდაიცვალა მსჯავრდებული მიხეილ ბაზაზიანი. გარდაცვალების სავარაუდო მიზეზი გულ-სისხლძარღვთა ძარღვთა მწვავე უგმარისობა. გარდაცვალებასთან დაკავშირებით 2012 წლის 5 ივლისს, ისევე როგორც ყველა შემთხვევაში, ამ ფაქტთან დაკავშირებით მყისიერად დაინიშნა ექსპერტიზა. სამინისტრო მოუწოდებს ყველა დაინტერესებულ მხარეს თავი შეიკავონ სამწუხარო ფაქტის წინასწარი შეფასებისგან. აღნიშნულია სასჯელ აღსრულების სამინისტროს მიერ დღეს გავრცელებულ განცხადებაში.